ინგა, მე დიდა შენი ახალგაზრდობის ისტორიები მოგვიყევი. ძალიან გაასწორებს. რა მოგიყვეთ ახლა ანასტასია, რა ვიცი მე. აუ ხო, რა სკოლაში რო დადიოდი ან რამე ეგეთი. კაი ხო მოგიყვებით. ინგა დაგაგვიანდა სკოლაში გამოდი დროზე. დე გავემზადე მე და ნაზიკო რო გამომივლის ერთად წავალთ, კაცო. თქვენი. მამას ლამაზი გოგო, არა მზია ძალიან შევთდით რა. დაანძ უნდა გაგვეჩინა კაცო ინგასთვის. ჩვენ რო აღარ ვიქნებით ცხოვრებამ არ დაგვიჩაგროს კაცო. ნეტა იქ ბჟუტური არ იცოდე კოტე რა. ეს თაბი უნდა დაჩაგროს ბიჭო, ლამის მე შემჭამოს ცოცხლად. აუ დედა, ნუ ამბობ მეთქი ეგეთ რაღაცებს, ნაზიკო უნდა მოვიდეს. მოდი ნაზიკო ღია. მოდი გოგო. სალამი მზია დეიდა. კოტე ძია როგორ ახართ გიშველათ მამას წამალმა? სერგეევიჩი გაახაროს კაცო ღმერთ. რა შედარებაა დავდივარ კაცო. ამათო ყურე ბიჭო, ეს შენი დედა. დაიცადე მე ვიტყვი. მზია დეიდა, დღეს ინგას ხო გამოუშვებ საღამოს. ჩაფიძეებმა მაგნიტოფონი იყიდეს და აბას სიმღერებს უნდა მოусმინოთ. ვაიმე ნაზიკო შვილო გაგიჟდება მამამისი რო გამოუშვა. არავინაც არ გაგიჟდება. ტროლეიბუსი წავლე და წამოლე რა იყო. ოხ კოტე შენ უნდა მომინელო რამას რო გაატანინებ ხომ თავისას. სო წავედით ჩვენ. გოგო ბოტანიკის წიგნი კიდე არ დაგშეს, თორე კიდე გითროს მასწავლებელით მებით. ვაიმე მზია დეიდა რომ წუდა ქეჩოში ეს სუკრუგები მარტყმევინა. გოგო ორი დღეა თავი მტკივა. ნეტა ინგა ერთ ჩემს გითრიოს მასწავლებელმა ქვექრინთ რა. მოეგებოდე გონებაზე. დედა მე ხუთოსანი ვარ და ნაზიკო სამიანებზე სწავლობს. ნუ ბრაზდები შენ კიდე კაცო ყველაფერზე, თორე გაკოცებ იცოდე. გადა შენ ახლა აქედან წადით დროზე. ჩეჩეტები ესენი. ვაიმე ინგა ისეთი ამბავი უნდა გითხრა რომ გაგიჯდები. ერთ ბიჭს მოწონხარ ჩვენ კურსელს. ნაზიკო რამდენჯერ გითხარი მე შენ რომ არ მინდა მეთქი ეს სიყვარულობები რა. ბოლო კურსზე ვართ ჯერ და სწავლა უნდა დავამთავროთ კაცო. უიმე მოწონხარ მეთქი კი არ თხოვდები გოგო. ეხა ძალიან ჩუმად გაიხედე ფანჯრის მხარეს ის კედელთან. მამუკა ქვია. ვაიმე დამინახა. ოხ ხამივით რომ აყურებინებ რა. ბიჭო, ეს გოგო ხო არ იცი ვინ არის? ნაზიკოს გვერდზე როზის რა. ბიჭო, გდანში ცხოვრობს რა, სახელი კი არ ვიცი, მაგრამ დანახული მყავს, ხო ხვდები? რა იყო, გევასა მამუკა? არა ბიჭო, რა დამევასა პროსტა რა. ლექცია დასრულებულია, შეგიძლიათ წახვიდეთ. ვაიმე ნაზიკო ის ბიჭები მოდიან ჩვენსკენ, რა ხავქნა? გამარჯობა გოგოებო, ნაზიკო რა ვახარ? შენ მეგობარს ხო არ გაგვეცნობდი? ნუ, დიდი სიამოვნებით. ეს არის ინგა, ჩემი მეგობარი. ინგა, გაიცანი, ესენი არიან მამუკა და მისი მეგობარი ომარი. ჩვენი კურსელები არიან ორივე. ძალიან სასიამოვნოა. გდანში ხო არ მიდიხართ? გაგიყოლებთ, ომარის ზემით ვართ რა. გდანში, ხო მე გდანში ვცხოვრობ და გოგო მამა ჩემ რო დამინახოს ან ვინმე რას იფიქრებს? იმას რომ ჩემი გოგო ბედში ჩავარდაო, გაადგიმინდი ფეხი. კარგით, წამოყვებით გლდანამდე. ოღონდ მამუკა წინ რო დავჯდე თუ შეიძლება, უკან რო ჯდები ხოლმე ცუდად ვხვდები და. მართლა? მე არ ვიცოდი პირველად მესმის. ხო, ნაზიკო, ცუდად ვხვდები. ვაიმე, არ მჯერა რომ დღეს ქორწილი მაქვს. მე კიდე ის სამჯეროა შენი მზით თავის ლეიბებით შვილმა შემიჭამა. ვაიმე, რა დროს ლეიბებია დედა, მოვა მაყრიონი სადაც არის. აიმე გოგო, ნუ ნერვიულობ რა, მოგშორდება იცოდე ეგ კუდრა. გაგიფუჭდება მაკიაჟი. ე ბიჭო, მოვიდნენ. სიძეს გაუმარჯოს, სიძეს. აქ მშვიდობა, თქვენი გოგო უნდა წავიყვანო რა. 400 ლარი, ვარდივით გოგოსაგატან, კაცო. ახ გიორგევიჩ რა, აბატონო. აბა დროზე გავიდით რა, გავიდეთ უკვე. ომარ, მანქანები მოაყომარე რა. სიო, აი გამოვდივართ კი. ვაიმე ნაზიკო კალიც უხშება მე მგონი. ნუ გეშინია მე მაგ პორტფელში. ხო. ვაიმე თაიგულს ხო მოიტანს თეონა არ დამღუპოს. თეონა გზაშია უკვე და თაიგულიც მოაქვს, დამშვიდდი. მოდის ხო? ვაიმე გასატეხითებში აქედან უნდა წავიღოთო დამახვედრებენ ოჯახში რომ მივალ. რა მოუსვენარი ხარ, ინგა გოგო შენ ამაღამ გაუჩერდები საწოლში ქმარსა. შეხედე ბიჭო რა ეს ამბობ, ეს სულელი ქალი ეს. არაფერი მამა, არაფერი. ვაიმე გავედით რა, გველოდება უკვე მანქანები. აბა სიმღერით გავაცილოთ პატარძალი რა, ბედნიერი რო იყოს. სიადეიტა. ვისია კალე ლამაზე მამუკა პამპერსი იყიდე? აუ დამავიწყდა. კაი ჩავალ ცოტა ხანში და ამოვიდა რა. პროსტინაზე თუ ქნა ბავშვმა რაღაც მინდა მერე. მომისპობს ყველაფერს. კაი რა იყო ხო საღამოს დასალევად რო ჩავალ ამოვიყოლებ რა. მამუკა ამ ბოლო დრო ძალიან მოუხშირე შენ დალევას და ნასვამი თუ ამოხვალ კიდე იმ პამპერსს ვის გავუკეთებ ნახავ მერე. ნაზიკო იქნება გაუღე რა. აბა როგორ ახართ? ინგა ბავშვს ძინავს, როგორ მინდა ნახვა? ძინავს ხო გოგო, მაგრამ გაიღვიძებ საწი უკვე და მანამდე ყავა დავლიოთ ჩვენ კაკრას ეხლა დავფქვი. ყავა კი არ მომაკლდება, მაგრამ უნდა გითხრა რა. გოგო იტალიაში გადავწყვიტა სამუშაოდ წასვლა. ხო ხედავ რომ აქ ვეღარაფერს ვეღარ ვშოულობ რა. დედა, რას ამბობ, ნაზიკო, სად უნდა გადაიხვეწო გოგო ამ სიშორეზე? 2-3 წელი ახლა დიდი ხანი არ ამგონია გავჩერდე. ჩემი მულიც ხო იქაა და მიშოვა უკვე რაღაცა სამსახური. აუ იტალიაში მაგარი პონტია ძალიან. პიცა, მაკარონი და რავი რა. ხო, მაკარონი საყიდელია და ამოიყოლე ეგეც. არ დაგავიწყდეს იცოდე. რა იყო გოგო, ხო არ გაბრაზებს ეს? რაც ანასტასია გვეყოლა ძალიან შეიცვალა გოგო ამ ბოლო დროს. ბევრს ვამს ძალიან. ხო, ძალიან ხშირად კი არის ის უბნის ბიჭებთან ერთად და მაგათ კიდე ლუდები ულაგიათ მაგიდაზე იცოცხლე. ვაიმე ყავა გადმოვიდა. დედა, ესე იგი მაინც და მაინც სხვაგან რო გავიხედეთ, მაშინ გადმოდის ხოლმე რა. ვაიმე რამხელა ხმაზე ვლაპარაკობ, ბავშვი გავაღვიძე. დედა, რამხელა ხმაზე ტირის გოგო? ხმაურიანი გოგოა. ეგ ან აგვაშენებს, ან დაგვაქცევს რა.